თუშეთ წას ეს არჩევნები ტარდება და თუ აპირებს წასვლას. ვაპირებ, ვაპირებ. ბოლოს რაღაცა უნდა მოხდეს, კაი. უფრო უკეთეს ცხოვრება უნდა იყოს, ეს რა ცხოვრებაა. ერთი აკეთიტრებს, მეორე აკეთიტრებს. შუა ხომა იყოს, შუა ოქრო, ზალაცა სიძინა. არჩევნები, არჩევნებია, მივიღეთ მონაწილეობას. ვინც ღირსია, მივცემთ. თუ კი საჭირო იქნება, მივად, მას მივცემთ. დავეწერებით, დავეწერებით. ღირსეულს ეკუთვნის ყველაფერი, კაი. ეს სურვილით არის, მიდიან, ვისაც უნდა და ჩემი სურვილი ეს თავრობა. ვсё. და თქვენ აპირებთ ხომ ისე? ხო, დავალ და 41-ანიც გამოხატავ. არა. დატო. და აზრი აქ მიხვიდე და ისე ვაგენი იქნებიან, აზრი? უცხო და ვიცი, მოצდები. აუცილებლად რო, აა, ეგ მივდივარ, როგორ არის, როთის არის, რა ვიცი. ხო, ყველა წავალთ. ყველა უნდა წავიდეთ. ჩვენი ვალია. აბარა. რა თქმა უნდა, შეიძლება ქვეყნის მომავლისთვის არის აუცილებელი, რომ ყველა ადამიანმა თავისი არჩევანი დააფიქსიროს. კი. მე ვფიქრობ, რომ ყველა მოქალაქის ვალია. ნუ მოიხადოს ეს ვალი, აი როგორც არის ძველიდან თქვა, მე რომ ერთი ხეონა დალოგო სახლეა შენო და ასევე უნდა მოიხადოს ვალი თავისი, ესე რომ ვთქვათ არჩევნებს. მე მოუწოდებ ყველას, რომ მიიღოს. ჩემს დააფიქსიროს, არ აქვს მნიშვნელობა რომელ პარტიას მიცემს, მას, მაგრამ ეს თავის უფლება და ეს უფლება მაგარია. შეიძლება ეს ხან და 80 დაწყდეს. ამიტომ მე დააფიქსირო შენი ხმა, გამოიყენო შენი უფლება. ყოველთვისაც მევდივარ. არჩევნები იმისი არის, რომ დაყვიდე აი ჩვენ. რა ვარ აუცილებელი. რა თუ არ მევიდა ჩვენი ქვეყნის მეძიწება, გასწო ვერ მოაქვეყანაში ხო? დიდი მიხრობა. რა თქმა უნდა, ვაპირებ მისთვის არჩევნებს და მოუწოდებ, რომ ყველა მივიდეს და დააფიქსიროს თავისი რეალური იმისა, აზრი. ან ის რო აი ჩემს მისვლას აზრი არ აქვს, აი ძალიან ცუდი ის არის ტენდენცია და აუცილებლად უნდა მივიდეს ყველა არჩევნებზე, მოუწოდებ ყველას. რატომაც არა, ყოველი მოქალაქის ვალი.